დარღვევა პატარ-პატარა შეჩერებები აგდებს ჯერჯერობით თამაშის ტემპს. რაც ვივარაუდეთ, ხდება ის, არის უშეღავათო ბრძოლა, მაგრამ ჯერჯერობით სანახაობრივ ფეხბურთს ნამდვილად არ ვადევნებ თვალყურს, თავის მოტყუება იქნებოდა. სხვა რამე რო გვეთქვა, შეიძლება დარტყმა სარდალიშვილი და 11 მეტრიანი ინიშნება სტუმართა კარში. ჭიხლაძემ დაარტყა, გოლი გავიდა გორელთა კარში, მაგრამ მას შემდეგ მოხდა ეს ყველაფერი, რაც კვირიკაშვილს სასტვენი მიცემული ჰქონდა. ახლა ვნახოთ ეპიზოდი განმარობით. სარდალიშვილმა მიიღო ბურთი საჯარიმოში, შევიდა და კონტაქტი ნამდვილად ეს გამომუშავებაზე. ახლა ამ ყველაფერს მნიშვნელობა აღარ აქვს. თამაშ წესების დარღვევა გორელთა საჯარიმოში ნამდვილად იყო. I'm a champion, you'll be looking up at me when it's over. I live for the battle, I'm a soldier. Yeah, I'm a fighter like Perry Standardulis. 11 მეტრიანი შესრულებლად ნახოთ სარდალიშვილი თუ გუგეშაშვილი დარტყმა და შუაში დამაჯერებლად შეაგდო. მიშიკო სარდალიშვილმა გაიხსნა საჩხერის ჩიხურას თვისაც გოლების ანგარიში მიმდინარე სეზონში. 1-0 დაწინაურდნენ მასპინძლები. ვნახოთ ძალიან კარგი რამ მოხდა ახლა ნეიტრალური კომაგისთვის. გორის დილას მართებს მომატება აუცილებლად და ვიხილავთ თუ რა იქნება გიორგი დეკანოსიძის შეგირთა პასუხი. სარდალიშვილმა კი ძალიან დამაჯერებლად შეასრულა 11 მეტრიანი. ამრა კურსით რთულია დავინახოთ რამდენად უყურებდა გუგეშაშვილს, რომელიც კარის ხაზზე თამაშ წესების დასრული დაცვით იმყოფებოდა. როდესაც შუაში გზავნის